ანაკლიის პროექტი შეჩერების პირასაა ანაკლიის განვითარების კონსორციუმის ერთ-ერთი დამფუძნებელი მამუკა ხაზარაძე სოციალურ ქსელში პოსტს აქვეყნებს. ამ პოსტის მიზეზი კი გუშინდელი ფოთის პორტის მიერ გავრცელებული განცხადება გახდა, რომელმაც ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობა დაანონსა. ამ განცხადებას მალევე მოჰყვა ანაკლიის განვითარების კონსორციუმის განცხადება და კიდევ რამდენიმე განცხადება და გადაწყვეტილება, რომელიც ეკონომიკის მინისტრმა მიიღო. მათ შორის სალომე მეცხვარიშვილი უნდა შემოგვიერთდეს პირდაპირ ეთერში, რომელიც მეტ დეტალს მოგვიყვება. სალომე, გამარჯობა, გისმენთ. ბექა, მინდა გითხრა, რომ ფოთში ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობისთვის პირველადი ნებართვის გაცემამ საკმაოდ დიდი გაუგებრობა გამოიწვია. გუშინღამით გავრცელებულ რელიზში ეიფიემ ტერმინალსმა ეკონომიკის სამინისტროს მადლობა გადაუხადა ნავსადგურის მშენებლობის ნებართვის გაცემისთვის გამოხატულ მხარდაჭერაში. თუმცა, როგორც ჩანს, ფოთის ნავსადგურის მფლობელმა ნაადრევად იზეიმა. დღეს ეკონომიკის სამინისტრომ ეს ნებართვა გააუქმა, გაირკვა, რომ საუბარი იყო მიწათსარგებლობის წინასწარი სარგებლობის დოკუმენტზე და არა ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობის ნებართვაზე. მეტიც ამ ნებართვის გაცემას მშენებლობისა და ტექნიკური ზედამხედველობის სააგენტოს ხელმძღვანელი შეეწირა. ნათია თურნავამ თქვა, რომ დოკუმენტი დარღვევებით და მასთან შეუთანხმებლად გაიცა. ეს დოკუმენტი, რომელიც გაიცა, არ წარმოადგენს სამშენებლო ნებართვას. ეს არის ეგრეთ წოდებული მიწათსარგებლობის წინასწარი პირობების დოკუმენტი, რომელიც გაიცა ჩვენი ერთ-ერთი სააგენტოს, კერძოდ მშენებლობის და ტექნიკური ზედამხედველობის სააგენტოს უფროსის ბრძანებით, ისე რომ ეს საკითხი არ ყოფილა შეთანხმებული არც ერთ მოქმედ მთავრობის წევრთან და არც ჩემთან პირადად. გარდა ამისა, როგორც გაირკვა, იქ არის პროცედურული დარღვევები, რითიც არის გაცემული ეს დოკუმენტი. აქედან გამომდინარე, დღეს მივიღეთ გადაწყვეტილება და გაუქმდა ეს დოკუმენტი და ასევე სააგენტოს ხელმძღვანელი გადაყენებულია დაკავებული თანამდებობიდან. სალომე, სანამ გააგრძელებდე ჩართვას, რამდენიმე წუთის წინ გააკეთა ასევე ნათია თურნავამ კიდევ ერთი განცხადება, სადაც საუბრობს უშუალოდ იმ დარღვევებზე, რომლის გამოც გაუქმდა დოკუმენტი და გადაყენებული იქნა თანამდებობიდან ბატონი კაკაურიძე. ვნახოთ მისი კომენტარი, მოვისმინოთ. ჩვენ შევისწავლეთ, აღმოვაჩინეთ სერიოზული პროცედურული დარღვევები. მაგალითად, ერთ-ერთი დარღვევა არის, როდესაც საუბრობთ ჩვენ მიწათსარგებლობის დოკუმენტზე, მიწის მესაკუთრე და ამ შემთხვევაში სახელმწიფო ხონების პარტიის სააგენტო არ იყო ამაში ჩართული და არ არსებობს მათთან შეთანხმება. შესაბამისად, ხონების პარტიის სააგენტოს მომართვის საფუძველზე ჩვენ ეს დოკუმენტი გავაუქმეთ. და მესამე რაც მინდა ვთქვა, ანაკლიის პორტი არის და იქნება ჩვენი მთავარი პრიორიტეტული ლოგისტიკური პროექტი. არნახული უპრეცედენტო მხარდაჭერა აქვს ამ პროექტს სახელმწიფოს მხრიდან, ფინანსური, იურიდიული, ლოგისტიკური. ეს არის 300 მილიონის ინფრასტრუქტურა, რომელიც შენდება. ეს არის 100 მილიონი დოლარის თანადაფინანსება, რომელსაც სახელმწიფო საპარტნიორო ფონდის მეშვეობით გამოყოფს. ეს არის მიწა, რომელიც არის შეძენილი ამ პროექტისთვის და ეს არის ჩვენი პოლიტიკური ნება და პოლიტიკური მხარდაჭერა. შესაბამისად, მხოლოდ ერთი კომპონენტი აკლია ამ პროექტს ჯერჯერობით, ეს არის ის, რომ კერძო ინვესტორმა, ანაკლიის კონსორციუმმა უნდა შეასრულოს მათზე დაკისრებული პირობები. ასეთი მხარდაჭერის პირობებში მათ ეს წესით არ უნდა გაუჭირდეთ და სხვა ინვესტორი აქამდე ამას უკვე გააკეთებდა. ეს იყო დამატებითი განმარტებები. ცხადია, რომ ეჭვი მაქვს კიდევ ბევრი განცხადება გაკეთდება ამ თემაზე და კიდევ ბევრი კითხვა დარჩენ, რომელზეც პასუხისგაცემა მათ შორის ალბათ ნათია თურნავასაც მოუწევს. დიახ, ნამდვილად ბექა და ველოდებით ჩვენ სხვა მხარეების განცხადებებსაც, თუმცა ამ კომენტარებამდე იყო თავად ეიფიემ ტერმინალსის განცხადება. სწორედ ამის შემდეგ ჰქონდა რეაგირება ეკონომიკის სამინისტროს ჯერ კიდევ 2 მაისს გაცემულ ნებართვაზე. ეიფიემ ტერმინალს ფოთმა და ფოთის ახალი ტერმინალების კონსორციუმმა ეკონომიკის სამინისტროს პირველი ეტაპის სამშენებლო სამუშაოებისთვის ნებართვის მისაღებად ფოთის პორტის გაფართოების კონცეპტუალური გეგმა ჯერ კიდევ მიმდინარე წლის დასაწყისში წარუდგინა. ფოთის საზღვაო ნავსადგური აფასებს ახლახან საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს მიერ ქალაქ ფოთში ახალი ღრმაწყლოვანი მრავალფუნქციური ნავსადგურის მშენებლობის ნებართვის გაცემით გამოხატულ მხარდაჭერას, რაც ფოთის პორტის გავლით ლოგისტიკური ჯაჭვის გაძლიერებას და ქალაქის განვითარებას შეუწყობს ხელს.
თუმცა უნდა ვთქვათ, რომ თავად ეიფიემ ტერმინალსის განცხადებები საქართველოში ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობაზე წინააღმდეგობრივი იყო. ფოთის საზღვაო ნავსადგურის გენერალური დირექტორი სწორედ BMG-სთან გადაცემაში ანალიტიკა დაახლოებით წელიწადნახევრის წინ ანაკლიის პორტთან კონკურენციის კონტექსტში მთელი ინდუსტრიის სახელით საუბრობდა და ამტკიცებდა, რომ საქართველოს ღრმაწყლოვანი პორტი საერთოდ არ სჭირდება. თუმცა როგორც მახსოვს, მოგვიანებით ეიფიემ ტერმინალსის ვებგვერდზე 2019 წლის 9 იანვრით დათარიღებულ პრეს-რელიზში ეწერა, რომ კომპანიამ წყლის 14.5 მეტრამდე დააღრმავება და ადგილზე ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობაც გადაწყვიტა. დიახ, პირველადი ნებართვის გაუქმების შესახებ ფოთის პორტში BMG-სგან შეიტყვეს და ჩვენ მათ განცხადებას ამ დრომდე ველოდებით. ისიც უნდა ვთქვათ, რომ ეიფიემ ტერმინალსის მიერ ინფორმაციის გავრცელებამდე 28 მაისს განცხადება გაავრცელა ფოთის მერიამ, სადაც აღნიშნული იყო, რომ ახალი საზღვაო ნავსადგურის მშენებლობის პირველი ეტაპის სამუშაოების ღირებულება 250 მილიონი ამერიკული დოლარია. ფოთის მერი BMG-სთან აცხადებს, რომ ინფორმაცია ნავსადგურთან დაკავშირებით მათ თავად კომპანიამ მიაწოდა. ჩავთვალეთ, რომ პოზიტიური ინფორმაცია იყო და გავავრცელეთ, ამბობს ფოთის მერი. ის რომ ნებართვა გაუქმდა ფოთის მერმაც ჩვენგან შეიტყო, უნდა ვთქვათ ისიც, რომ მერის თავდაპირველ განცხადებაში მითითებული იყო, რომ ნებართვა სამინისტრომ გასცა, მოგვიანებით კი ეს ინფორმაცია გადაასწორეს და ვექტორების სამინისტროს SIP-ისკენ მიმართეს. ზალა მკვეთრი განცხადება მოყვა ასევე გუშინ ეიფიემ ტერმინალსის განცხადებას ანაკლიის განვითარების კონსორციუმის და მისი დამფუძნებლების მხრიდანაც ამაზე თავში აღნიშნეს, რომლებიც უკვე წლებია, რამდენიმე წელია მუშაობენ ანაკლიაში ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობაზე. ანაკლიის პორტის პროექტი შეჩერების პირასაა დაწერა საკუთარ Facebook გვერდზე ანაკლიის კონსორციუმის ერთ-ერთმა დამფუძნებელმა. დიახ, ანაკლიის განვითარების კონსორციუმმა გუშინ განაცხადა, რომ მისი პარტნიორებისა და ინვესტორებისთვის ეს ინფორმაცია შოკის მომგვრელია, რადგანაც აღნიშნული ბრძანება გაიცა 2 მაისს, ხოლო 21 მაისს მთავრობამ კონსორციუმთან ერთად მოლაპარაკებები გამართა საერთაშორისო ფინანსურ ინსტიტუტებთან ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის დაფინანსების თაობაზე და ამ ფაქტის შესახებ მთავრობის მხრიდან არანაირი ინფორმაცია არ გაშღერებულა. ანაკლიის განვითარების კონსორციუმის საერთაშორისო პარტნიორების მიერ უკვე გამოითქვა მწვავე შეფასებები აღნიშნულ ფაქტთან და მის დამალვასთან დაკავშირებით. შესაბამისად, ანაკლიის განვითარების კონსორციუმი და ანაკლიის პორტის პროექტში მონაწილე მხარეები მიიჩნევენ, რომ თუ მთავრობის მხრიდან ამ ფაქტს არ მოჰყვა მხისიერი და რადიკალური რეაგირება, ანაკლიის პორტის პროექტი შეჩერდება. მე შეგახსენებთ იმასაც, რომ საქართველოს მთავრობა უკვე რამდენიმე თვეა მოლაპარაკებებს აწარმოებს საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან, რათა მათ ანაკლიის პორტის პირველი ფაზა 400 მილიონი დოლარით დააფინანსონ. მოლაპარაკებები გაჭიანურ და შეთანხმება კი ჯერ მიღწეული არ არის. მთავრობა უარს ამბობს ბანკების მოთხოვნაზე, რომ გარანტორად ჩაუდგეს ანაკლიის პორტის ტვირთბრუნვას. შეიძლება ითქვას, რომ ფოთის ღრმაწყლოვანი პორტი გარკვეულწილად კონკურენტი ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის, სწორედ ამიტომ დამფინანსებლები რისკად მიიჩნევენ მიმდებარე ტერიტორიაზე მსგავსი შინაარსის პორტის დაფინანსებას. მას შემდეგ, რაც ბრძანება გაუქმდა, BMG მამუკა ხაზარაძეს კიდევ ერთხელ დაუკავშირდა, რომელმაც გითხრა, რომ ბოლო ინფორმაცია მათ საფინანსო ინსტიტუტებისთვის აღარ მიუწოდებიათ ბრძანების გაუქმების თაობაზე, რადგანაც საათობრივი სხვაობა არსებობს 2 საათზე, მათგანაც ველოდებით დამატებითი ინფორმაციის გავრცელებას. სალამ, მაყურებელს ისიც უთხრათ, რომ ანაკლიის განვითარების კონსორციუმის განცხადებას ეკონომიკის მინისტრმა უკვე უპასუხა და ანაკლიის განვითარების კონსორციუმს მოუწოდებს, ეძებს სხვადასხვა მიზეზებს და კონცენტრირდეს ვალდებულებების შესრულებაზე. აქტიურად მუშაობთ მათ შორის საერთაშორისო ბანკებთან და გვაქვს ძალიან დიდი იმედი, რომ კერძო ინვესტორი ანაკლიის განვითარების კონსორციუმი შეასრულებს თავის თავზე აღებულ ვალდებულებებს ასეთი მხარდაჭერის ფონზე და ჩვენ მოუწოდებთ მას, რომ ეძებს სხვადასხვა მიზეზებს, დაკონცენტრირდეს მასზე დაკისრებული ვალდებულებების შესრულებაზე. მშენებლობისა და ტექნიკური ზედამხედველობის სააგენტოს ხელმძღვანელი, რომელმაც მიწათსარგებლობის წინასწარი სარგებლობის დოკუმენტის ნებართვა გასცა ფოთის პორტში და რომელიც უკვე გაათავისუფლეს, კომენტარს ჯერ არ აკეთებს. კომენტარის გარეშე დატოვა დღეს პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემაც კახეთის ეკონომიკური ფორუმი. თუმცა ფოთის ახალი ნავსადგურისთვის ნებართვის გაცემასა და გაუქმებას პოლიტიკური შეფასებები ოპოზიციის მხრიდან უკვე მოჰყვა. მაგალითად, პარლამენტარის ზურაბ ჭიაბერაშვილი წერს, რომ ფოთის არსებული პორტისთვის მალულად გაცემული ნებართვის გაუქმება მდგომარეობას არ ამსუბუქებს და არაპროგნოზირებული გარემო ქვეყანას ზიანს აყენებს, რომელიც საქართველოს დიდხანს გაყვება.
მადლობა სალომეს. კომენტარი თქვით პრემიერ-მინისტრისგან განსხვავებით გააკეთა ინფრასტრუქტურის მინისტრმა, რომელიც შეგვიძლია რომ ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ. ეს საკითხი არ იყო შეთანხმებული, შესაბამისად არც ერთ მთავრობის წევრმა, არც მე პირადად ამის თაობაზე არ ვიცოდით. გარდა ამისა, მას შემდეგ რაც მოხდა შესწავლა უკვე უახლო ამ ბოლო დღეს გუშინდა დღეს ამ საკითხის, როგორც ჩანს ეკონომიკის სამინისტროს მიერ უკვე იქნა აღმოჩენილი პროცედურული დარღვევები, კერძოდ ამ ბრძანების დაცემის პროცესში არ იქნა შეთანხმებული ეს საკითხი მიწის მესაკუთრესთან, რომელზეც მათ შორის ეს პირობები, მიწის სარგებლობის პირობები იქნა გაცემული კერძოდ ქონების მართვის სააგენტოსთან. შესაბამისად ეკონომიკის მინისტრის მიერ იქნა მიღებული შესაბამისი საკადრო გადაწყვეტილებაც ბრძანების ამ სიტის ხელმძღვანელი იქნა განთავისუფლებული და ისევე როგორც მშენებლობის მიწის სარგებლობის წესების ბრძანება იქნა გაუქმებული.